საოკუპაციო ხაზის გადმოწევასთან დაკავშირებით. Მიუხედავად ძალიან დიდი განსხვავებებისა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, ქვეყანაში უნდა არსებობდეს თემები, სადაც ყველა პოლიტიკოს მთელ პოლიტიკურ სპექტრს შეუძლია ერთი და იგივე და მსგავსი პოზიციის დაკავება, ვინაიდან ეს არის პოზიცია, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნის ინტერესებისთვის. Ფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ დეოკუპაციასთან და ქართულ-რუსულ ურთიერთობებთან დაკავშირებული პროცესები სწორედ ასეთ საკითხს და ასეთ თემას მიეკუთვნება. Თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მივესალმებით ხელისუფლების მცდელობას მოახდინოს ურთიერთობის ნორმალიზება რუსეთთან და ვფიქრობთ, რომ ამან შეიძლება კონკრეტული სარგებელი მოუტანოს ჩვენს ხალხს, რასაც ბუნებრივია მხარს უჭერთ, მაგრამ ამავე დროს მინდა ასევე პრინციპულად განვაცხადო, რომ ნორმალიზების მცდელობა არ უნდა გადაიქცეს იმ ტიპის განცხადებებად, როგორც ჩვენ მოვისმინეთ ზოგიერთი მინისტრის მხრიდან ამ დღეებში, რაც პრაქტიკულად ამართლებდა ოკუპაციას და საუბარი იყო იმაზე, რომ უბრალოდ რუკების დაზუსტება ხდება GPS-ებით, არაფერი ახალი არ არის, არაფერი საგანგაშო არ არის და ასე შემდეგ. Ამიტომ ერთის მხრივ ჩვენ მხარს უჭერთ ნორმალიზებას, მაგრამ მეორეს მხრივ მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანი და პრინციპულია ჩვენი პრინციპული პოზიცია გავაგებინოთ რუსეთს იმასთან დაკავშირებით, რომ საოკუპაციო ზოლის ნებისმიერი გადმოტანა, ისე როგორც ამ ზოლის არსებობა მთლიანობაში, მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრისთვის არის მიუღებელი. Აქედან გამომდინარე, მე მინდა კონკრეტული შეთავაზებები გავაკეთო საპარლამენტო უმრავლესობის მისამართით მომავალი პლენარული კვირისთვის. Პირველი. Ჩვენ მზად ვართ ჩავატაროთ კონსულტაციები საპარლამენტო უმრავლესობასთან, შევაჯეროთ პოზიციები და მათთან ერთად მივიღოთ საპარლამენტო რეზოლუცია მიმართვა ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების პარლამენტების და საერთაშორისო საპარლამენტო ორგანიზაციების მიმართ. Ეს იქნება უმცირესობის და უმრავლესობის შეჯერებული და ერთიანი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვებელია საქართველოში ოკუპაციის გაგრძელება და ნებისმიერი ფორმით ოკუპირებული ტერიტორიების საზღვრის, ეგრეთ წოდებული საზღვრის საოკუპაციო ხაზის გადატანა, როგორც ამას დღეს აკეთებს რუსეთი. Ჩვენ მზად ვართ ამ კონსულტაციებისთვის, მზად ვართ ასევე მოამზადოთ რეზოლუციის პროექტიც და ვთავაზობთ უმრავლესობას ამ საკითხზე შეხვედრას. Მეორე, ჩვენ ასევე ვთავაზობთ უმრავლესობას კიდევ ერთხელ გაიაზრონ და კიდევ ერთხელ შევხვდეთ და ვისაუბროთ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვფიქრობ, ის რაც ბოლო დღეებში ხდება, ძალიან კარგად გამოაჩენს რუსეთის დამოკიდებულებას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და ამ ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, არ გადავდგათ გაუაზრებელი ნაბიჯი, რომელიც რუსეთს ნებისმიერი ფორმით დაეხმარება ამ ოკუპაციის გაგრძელებაში. Ჩვენს ინტერესში ნამდვილად არ არის, რომ უმრავლესობა მიიღოს ქვეყნისთვის საზიანო კანონი და ჩვენ ამით გაგვიჩნდეს კრიტიკის თემა. Არა, ჩვენ გვირჩევნია ასეთი კანონი არ იყოს მიღებული და ამით ქვეყანა არ დაზიანდეს. Ამიტომ კიდევ ერთხელ უმრავლესობას ვთავაზობთ კონსულტაციებს ამ თემებზე და მზად ვართ აქაც მათთან ერთად მივიდეთ შეჯერებულ პოზიციამდე. Და მესამე. Მე მინდა მხარი დაუჭირო უმცირესობის სახელით საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივას, რომ ამ თემასთან დაკავშირებით შედგეს უშიშროების საბჭოს სხდომა. Ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს ერთიანი და შეჯერებული პოზიცია საკუთარი ინტერესების დასაცავად და უმცირესობის სახელით მინდა განვაცხადო, რომ ის პოზიციები, რომელიც შეჯერებული იქნება უშიშროების საბჭოს სხდომაზე, იქნება ჩვენი სახელმძღვანელო პრინციპები ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ურთიერთობაში და ჩვენ მზად ვიქნებით გამოვიყენოთ ყველა ჩვენი უცხოური კონტაქტი და კომუნიკაცია ამ ერთიანი შეჯერებული სიგნალის გასაგზავნად ჩვენი პარტნიორებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დღეს არსებობს ძალიან სერიოზული პოლიტიკური დაპირისპირება ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის წინააღმდეგ ტარდება რეპრესიული ზომები. მიუხედავად იმისა, რომ არის ფუნდამენტური აზრთა სხვადასხვაობა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, ჩვენ მიგვაჩნია პრინციპულად მნიშვნელოვნად შევძლოთ საერთო პოზიციის შემუშავება იქ, სადაც ეს შეეხება და სჭირდება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, ჩვენი ქვეყნის მთლიანობას და ჩვენი ქვეყნის ერთიანობას. სწორედ ამიტომ მე დღეს უმცირესობის სახელით გამოდივარ ამ ინიციატივით და იმედი მაქვს, რომ ამ ინიციატივას მოყვება პოზიტიური გამოხმაურება უმრავლესობის მხრიდან და კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ უკვე მომავალ დღეებშივე ჩვენ მზად ვართ ჩავერთოთ კონსულტაციებში ერთიანი დოკუმენტის, ერთიანი პოზიციების და ერთიანი შეჯერებული საპარლამენტო რეზოლუციის მოსამზადებლად. დიდი მადლობა.